დილამშვიდობისა, როგორც გითხარით, მე ვიმყოფები რესტორან ცისკუში, ჩემი მასპინძელია ზარეული პავლე. დილამშვიდობისა, პავლე. Pavle Sturua, restoran Ciskulis, japonuri ganqopilebis shepmzareuli, 43 წლის, stazhi 15 წელი, saqvareli kerdzi chakapuli. როგორც გითხარით, დღეს იაპონურ კერძს დაამზადებს პავლე, თურა კერძს თავად პავლე გვეტყვის. დღეს მომზადებთ ერთ-ერთ პოპულარულ როლს, ესე რომ ვთქვათ, სამშახოულ სურს, ნეტას ეძახიან, რომელსაც ქვია სახელად კალიფორნია. Роли Калифорния, წყალმცენარე ნორი ნახევარი ფირფიტა, ბრინჯი 120 გრამი, ვასაბი 2 გრამი, მაიონეზი 5 გრამი, ავოკადო 20 გრამი, იაპონური ომლეტი 20 გრამი, სალათის ფოთოლი 5 გრამი, კრაბის ხორცი 15 გრამი, შავი და წითელი ქვირითი. ეს ზადება იაპონური პროდუქტებიდან, პრინციპში დღესდღეობით უკვე ყველა პროდუქტი ყიდვა შესაძლებელია. პირველ ჯერში, რომელიც როგორც ყველა აბსოლუტურად ნორი მზადდება წყალმცენარიდან, წყალმცენარე საბუთებს ეს არის წყალმცენარე ნორი, რომელიც არის შემწვარი და დაპრესილი. ამისთვისებებზეც ვისაუბროთ, ეს არის ქართველებისთვის აუცილებელი პროდუქტი, ესე რომ ვთქვათ, შეიცავს 90% იელს. მეორე აუცილებელი ატრიბუტი ეს არის ბრინჯი, იაპონური ბრინჯი, რომელიც არის შენზეებული ბრინჯის ძმრიდან. ანუ სუში ძირითადად ეს ბრინჯი ხდება ხოლმე, იმიტომ ალბათ ესეთი გემრიელი, ხო? დღეს დაგვჭირდება იაპონური ომლეტი, მზადდება ესე რომ ვთქვათ, ჩოლური კვერცხიდან, მაგრამ შენზეება ხდება შაქრით, თევზის ბულიონით და იაპონური ღვინოს საკე. შემდეგ ინგრედიენტები: ფრინავი თევზის ქვირითი. სხვადასხვა ფერის არის. შემდეგი ინგრედიენტები: ეს არის კრაბის ხორცი, რომელიც იცავს საკმაოდ დიდ რაოდენობით D ვიტამინს, დიდი მარგებელია ძალიან. ასე რომ მაიონეზი, იმბირი, მეუღლეა ჩვენთან ეძახიან ჯონჯოპილს. აქ სპეციფიკური გემო. ძირითადად იაპონელები გამოიყენებენ სოუსში, სუში, ზღვის პროდუქტები და თევზი, ასე ვთქვათ, ჭარბობს დღევანდელ ჩვენ კერძში. ანუ რითმა დავიწყოთ? პირველ რიგში ვიწყებთ ნორის ზადებით, რაზეც უნდა ზავდოთ საერთო ჯამში ბრინჯი. აუცილებლად მუშაობთ სველი ხელებით, იმიტომ რომ ბრინჯი ნაკლებად აგულოს ხელზე. ბრინჯი უნდა იყოს ნელთბილი, სამუშაოთაც ადვილია, გემოვნური თვისებებიც უკეთესი აქვს. აი ხო არის პავლე, რომ სიტყვაზე ბრინჯი ბოლომდე უნდა მოხარშოთ, არ უნდა გადავხარშოთ სიტყვაზე? გადახარშო, აუცილებლად არ უნდა გადაიხარშოს ბრინჯი. შესაძაც ბრინჯს უშლით ამ ნორზე, ესე რომ ვთქვა, აუცილებელია ბრინჯი გადავანაწილოთ თანაბრად. ხდება მისი გადაბრუნება. არსებობს სხვადასხვა სახეობის როლი, რომელიც ბრინჯის შიგნითაც აქვს გარეთ. ჩვენ გავაკეთებთ ისეთ, რომელსაც გარეთ აქვს. ეს არის ვასაბი, იაპონური პირშუშხა, ესე რომ ვთქვა. ვასაბი გავუსვით, დავდეთ მაიონეზი, რო ნაზი გავხადო ჩვენი პროდუქტი სალათის ფოთოლი გემონური თვისებებისთვის და ეხლა ვაკეთებთ ავოკადოს. ძალიან ხშირად გამოიყენებენ ძირითადად როლებში და რატო? ბევრი თვისებების გამო. პირველი, მისი გემონური თვისებებისთვის, იმიტომ ძალიან გემრიელია, ესე რომ ვთქვათ. მეორე, მისი ძირითადი თვისება, ეს არის პროდუქტი, რომელიც შეიცავს ძალიან დიდი რაოდენობით D ვიტამინს. ასე რომ ძალიან მრჩევი ბავშვებს. ბავშვებისთვისაც და ამ და მოზარდების ძალიან სასარგებლო პროდუქტია. შემდეგი ინგრედიენტი არის ჩვენი ომლეტი, რომელზეც ვისაუბრეთ. აქ არის კვერცხი, თევზის მშრალი ბულიონი, რასაც ქვია დაში, ეგეთი ბულიონია. მე როგორც ბლინის აი სახში შევწვავთ ესეთ ხოთ, მე რულეტივით დავახოთ. ტკბილი გემოა. აი ეს ჩავდევით, ახლა უკეთ ჩავდევთ კრაბის ხორცში. რაოდენობები რას ვდებ ჩვენ? რა რამდენი ვდებ? არ არის აუცილებელი რაღაც ბევრი ჩავდოთ, რაღაც ნაკლები ჩავდოთ. ყველაფერს აქვს თავისი ნორმა. მთავარი გემო იაპონურ კერძში არის გემოების შეხამება. ანუ სხვადასხვა ინგრედიენტი იმით რაოდენობით უნდა იყოს მოცემული, რომ საერთო ჯამში ყველა ინგრედიენტის გემო იცვლის. ხო, ერთმა არ გადაჭარბოს მეორე და არ დაკარგოს ის გემო. რამდენად ეგრეა? თითქოს უკვე საქმე მიყვანილია, ბოლომდე ეხლა მთავარი შეკრათ ეს პროდუქტი. რთული არ არის, თავარი აი სწორად გავაკეთოთ ეს პროცესი, რომ ჩვენ თვითონ გაგვიადვილოს. ხდება როგორ? ორთიც ქვემოთ მომზადებთ, რომ თანაბრად დავიჭიროთ ეს პროდუქტს, რომელიც ინდეს ვაფიქსირებ და ეს მონაკვეთი გადაგვაქვს პროდუქტის დონეს, როგორც არის. არამედ რთული არ არის ამაში. უბრალოდ მოჭერა არ უნდა ვაფიქსირებ, მაგრამ ზე რომ მოიპრესოს ცოტა პროდუქტი. მე რა ვატრიალებ წინ?
ვაზრებ ფორმას. სუშის მოყვარული საქართველოში სხვადასხვა ძალიან ბევრი ხართ. ეს წამყვანებს მიმართავ, გიჟდებიან სუშზე. აი მივიღეთ ეგეთი ფორმის. კარგი, პავლე, მოდი ჩვენ ამ ეტაპზე დროებით დავამშვიდობთ მაყურებელს და წამყვანებს დავუთმოთ ეთერი. ჩვენ მეორე ნაწილში უკვე მზა კეთს შემოგთავაზებთ დროებით.